აქედან მივემართებით ართიჭალაში. ერთი ბიჭი დამიკავშირდა, მოკლედ. მაგარი კაცია და ულის მიუსაფრებს. ხო და სახლი მთხოვა ლეკვებისთვის მაინცო თუ შეგიძლიაო და მეთქი აბა რას ვიზავ? ხო და ჩამოვედით ახლა სართიჭალაში. აი ეგრე. მოვედით დანიშნულების ადგილზე. აბა ერთად დავინახოთ. ე, წუქებ. აბა აქ მშვიდობა. გამარჯობა ჩემო ძმა. სასიამოვნოა, ძალიან გაიხარეთ თქვენ. გამარჯობა. გაიხარეთ. გამარჯობა. ჯამში არიან 32, დიდებიან აქ. პატარებია 16, ორმა ერთად იმშობია რა. საოცარი ხალხი. ნეო, ჩუგა. ამიდან მოდი, მოდი. ძალიან კეთილი. იაუ. ჭღანები. შავგვრემანი. გაიხარეთ ხალხო. ე. წადე. კი, როგორ არა? კი, ლეკვები დაეტევიან რა. გენაცვალეთ თქვენ. აი, რა ვიცი. დიდი არაფერი არ არის ეს. თქვენ აკეთებთ დიდ საქმეს, იმიტომ რომ ამდენ ლეკვებს გაჩუქება, სტერილიზაცია, კასტრირება, რა ვიცი, ნახე აი სად არიან. ეხა დედებს ველოდები, როდის დაამთავრებენ იმას და გავასტერილებთ იმასაც. მადლობა. მადლობა შენ ჩემო კარგო. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ჩემი სიხარულის წევრებისთვის. და ბედნიერად აბა წავედით. შევხვდებით ცოტა ხანში და სხვა ამბავში. სიკეთე გადამდებია.